Presidente Isaac, ela está absolutamente. A senhora daí é bem marcada, você está a dizer para diálogo racial. Sobre isso, eu digo para o outro Isaac. Quando isso é de terra, fica uma chefe de capa de discussão, pelo comentário de vídeo, que isso é vídeo. Pelo que é social e saúde, pro medis, assim a gente chama das, se não o tema. Agora, o que é escolar, a absurda, a discussão. Kitus banalonu biz gamvardino da tavidan da pirveli kitpa medames va didi pamedi madova pirveli rikshi moksanebisatvis da ertiramis arasoz adamie romelis arvosulobso da rogorc arunda uguzalo adamians ro tsva is ratkoma unda tavis tavshi mains povlobs imite auchileblobas ro tsvisatvis kho ertma pirovneba უცხო პიროვნებამ, რომელსაც ჰქონდა შესაძლებლობა საქართველოში ყოფილიყო მოღვაწე რამოდენიმე ხანი, და გაეცნო ჩვენი ადამიანები, ერთი რამ საინტერესო მითხრა იმის შესახებ, რომ კომუნისტებმა თქვენ როცვა დაგავიწყეს, მაგრამ გადაგაჩვიეს როცვა, მაგრამ სადღეგრძელოებში შეინარჩუნეთ ეს როცვები, რომ ხალხი ქართველებიო, სადღეგრძელოებში გამოხატავთ, თელ სიმპათიითა თქვა ეს, არა რაიმე თქვენაც ვიქნებთ ამ ნაცნობთან დაკავშირებით, ეს მინდოდა და გამიგონდა. სწორედ საჭმელთან მიმართებაში, ხო, ბიბლიაში ქრისტიანის მთავარი როცა საჭმლისაც ხდება ასე ვთქვათ. ხო, ევქარისტია, ეს არის ეს და ეს ადგილები უღანი სამწუხაროდ რომელიც შემოკლედო შეეწირა და შეიძლება ეს კლასიკურად გადაიმუნო ის როგორც საგრესო ნოვაზე ამ მერი ასეთი თქვა ლოცულობს და ის ვინც სუფრაზე ლოცულობს და ესე იგი შეიძლება აი ამ ლოცვის პრაქტიკამ ადგილი ყოველს თქვა გამოვიდეს იგივე ყოფა ცხოვრებიდან სუფრული ლოცვის პრაქტიკაში რომ საგრესოებს შესანიშნავი ლოცვები არის აი კარგი თამადა ლოცულობს ხო კარგად აკეთებს ლოცვა არის რომ ის ლოცვის ის არის და რა თქმა უნდა ამას ვერავინდა რომ გზავნოდა და დაესახელობა იყო ისეთი შეკრებულობის თუმცა ტრაპეზის და მაგიდის და ესეთო საკონცერტო დაკავშირებული ეს უძველესი საფუძველი არის სპორტის და რა თქმა უნდა ამას ძირები ასეთივე აქვს იგივე იუნარის თუნდაც სხვა ხალხების ტრადიციაში და ამდენად ძალიან საინტერესო ფენომენია ჩემპიონი უკვე როგორც სპორტის ის და შეიძლება დღემა მისი ანალიზიც კი გააკეთოთ და ყოველწევა თუ კვადრა რო სასრულებს და სოფიის სპორტული ტრადიცია ქართულ სპორტის გარდა შეიძლება კეთილი პონტი მასთან დაკავშირებით. აა აქამდე მისტერიალური ხარი არის ლოცვა დაკავშირებულია რიტუალთან და აი ამავ ალთავებს და ბოლოს. ოი მანა ფრანგები აუ ფრანგი ავტორები სამწუხაროდ და არის თქვა და ფრანგი ავტორებს, მაგრამ შედარებული აქვს სწორედ ამ თეატრალურ დრამას და ბეზულ დრამიდან აქვს აღებული პავლე მოციქულს და მიმისისის. მიმისისი პირდაპირ არის მიმისის რომელიც მაგალითად არისტოტელე ამბობს რომ სწორედ ეს მიმიკა ადამიანს უმართულებს რომ მიემსგავს სხვას, აი ეს განასხვავებს უმეტეს პირველად ადამიანს ცხოვრების საკეთეს. სწორედ ამ მიმისისის ესე იგი ამ გავსება და მსახიობობას ერთგვარა იგი აგებს თავის დრამას, თეორიას თავის პოეზიის დრამის შესახებ. დრამსა თეატრის შესახებ თქვა, რომელიც არის პირველი ნაწარმოები თეატრის შესახებ. ნაწარმოები კი არა ფერმას, ხო სამ ასე ვთქვი. თეორიული ნაწარმოები თეატრის შესახებ, რომელიც უდებს საფუძვლად. და ტრადიციაში სწორედ აი აქ ამ მისთვის არისტოტელესთვის სწორედ დრამა არის მისი პოლიტიკური თეორიის და ქალაქის ცხოვრების ასე ვთქვა. ეს არის ერთგვარი ფილოსოფიური მდგომარეობა. იმისისი და ტრაგედიების თეატრი, როგორც მოქალაქის ჩამოქმნის. ვის მსგავსად იმ გმირების მსგავსად, რომელ გმირებს შეცაც ისინი ხედავენ ამ თეატრში გათამაშებულ თეატრში. და ლოცვა როგორც ასეთი უკავშირდება ძალიან ლიტურგიული ლოცვა მართლა, რომ ნავაზე გამოკვლევა მაქვს დაწერილი. რო უკავშირდება პირდაპირ აი ამ დრამას მიმისის, როდესაც ჩვენ ყველანი ქრისტეს ვემსგავსებით.
და ჩვენში გამოისახება ქრისტე. პავლემიც ხულო ხო ამბობს, მე მანამდეობის ამ ქრისტე გამოისახება თქვენში, დაიხატება ქრისტე. თქვენ მიმიკით, თქვენ ცხოვრებით თლიანად ქრისტეს მიმიკას აიმეორებთ. ეს დრამული ნაწილი არის, რა თქმა უნდა, დრამის გათამაშება. ამან ეს ალკოჰოლიც, რომელიც არის თქვენ ახსენე. პროფესორებ, ნუ ალკოჰოლი ეს ნადიმ. სადაც სწორედ კარტონის უფრო ერთი მხრივ გარჩირდება დიონისიო, ხო თეორია დიონისიო მისტერიებს, სადაც ღვინო და ალკოჰოლი თამაშობს ყველაზე დიდ როლს. აქვე მამა ბევრი ლაპარაკა ლოცვის ემოციურ ასპექტზე. და ფაქტია, ცულოჟელი სწორედ ამ ემოციურ ასპექტის გათამაშებას ცდილობს და იმ კალბატონის ნათქვამით, აი ერთგვარი რიტმი. ადამიანი რიტმში ჩაძომას, რომ ჩხინენ ჩხარდნენ, რა. ასე რომ ეს ედგარ ამპლიტუდაში მოხვედრა არის თელი საზოგადოების და პიროვნების, როდესაც ის თამაშობს და რიტუალშია ჩართული. ყველა ლოცვა თავის თავში, თითის იესოს ლოცვა კი, როგორც ახლა შენ ახსენე იესოს ლოცვაზე, გულისხმობს მიმისის და მის ემოციურობას. ფაქტობრივად ქართული ნადიმი არის გათამაშება, ეს ძველი ქართული ტრადიცია, დიონისიური ტრადიცია და გათამაშება რაღაცის. ფაქტობრივად თქვენ თუ დაუკვირდებით, მე ასე მგონია, რომ ჩვენ პატრიოტიზმი ასე შენ გევრამი, სწორედ სუფრიდან სწავლობ ქართველები. ეს არის თამაში ჩვენი ქართველობის, ჩვენი მოქალაქეობის და ჩვენი მდგომარეობის. ასე რომ ეს რაღაც აღმოჩენა კი არა, ეს არის საფუძვლებრივი კავშირი ადამიანის ლოცვითი დამოკიდებულებისა და ადამიანის დამოკიდებულებისა სიმბოლური დამოკიდებულების სამყაროს. ეს ყველას რაღაცნაირად სახით მიიღება. ქართულში ეს გამოვლინდა ასე. მაგრამ უტრია ვაიხა იმისი, რომ ქართული საძრეგძულობის რიგი მშვიდობია კვერექს გავ, ჩვენც უნდა ვიცოდეთ, რომ ეს ჩვენი რიგი, ასე თქვა, მშვიდობიანი კვერექსის თუ რაღაცის რომ ამბობთ, ხო? ამასაც ამბობთ. ჯერ ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს სუფრის ხაი და ჩამოყალიბდა ძირითადად მე-20 საუკუნეში, როგორც ჩანს. აი ეს როგორც ხა ჩვენ გვა. როდესაც ქართველებს საერთოდ აღარ ახსოვდათ ლიტურგი. ასე რომ იმის მიმსგავსება, რომ აი ეს ლიტურგიიდან აიღეს ქართველებს, მამაზე ხშირად ლაპარაკობენ. აი ლიტურგიიდან აიღეს, ეს მეგონა აბსურდია. უბრალოდ სათხოვარი იმ ლიტურგიაში, რაც ადამიანს აქვს სათხოვარი. იმ ლიტურგიი გამოხატავს ლიტურგიაში იმას გამოხატავს და საძაგძელოში იმას გამო. მაგრამ მე არ მგონია ხა იქ რა დედმამიშვილების საძაგძელო იყოს თქვა ლიტურგიაში. არა, ნამდვილად სიყვარულის მრავალფეროვნებას გავამარჯოს და ლამპორჯას გავამარჯოს, კიდევ ვაკოპო ხოლმე ქართველებს მოვედეთ ამაფუჭკას რომ სიტყვა. ისეთ კაც მინდოდა რა, ეს ბუნებრივი კავშირი არის ქართველებში რა, ნიშნავს ჩვენ დეკიდერ ტრადიციის არსებობას ჩვენში და ასევე აი ამ დრამის მნიშვნელობა მინდოდა გამისვა ხაზი. მართლმადიდებელი განსაკუთრებული კულტურია არის სწორედ ერთგვარი დადგმული თეატრი. ეს ასპექტი აღარ დაგავიწყდეს და დამნიშნულოვანი რომ ფაქტობრივად დავიწყებულია. და რა თქმა უნდა მაგიური რა, მაგათ რომ ჩაიწოთ რა ფონია და ოლარს თუ არა გადავიჭი თავის ეს ოცო არა გადაიჭგან ეს უნდა გაიხსენო რომ ოლარი იყო ატრიბუტი სამეფო რიტუალის თქვა. და იმიტომ იცვლება რომ აი ესეც უკვე იმ რიტუალის შემადგენელი ნაწილია. და ეს ახალი რომანტიკაციაში სამყაროში ჩნდება. ერთ დაკეთ ამხრივ რა ზოგი. ძალიან ეს ბევრი ლეგენდები არსებობს ერთობოს სხვადასხვა კულტურაში საყოველთმინო საზოგადოებასთან დაკავშირებით. და საყოველთმინო იმენადის არის როგორც ბოლნაზე და ყოველთმინო არის. და იმენადა ქართულში ძალიან რეგალსა და ამონდა და მედიის ძალიან და ეს დარეშო მოშეიმებოდა და რაღაცა. ამბენა ის შვიდობის მომენტი და ის ფარმაცევტიკა და ფარმაკოლოგია რაღაცა რაღაცა კავშირი ხოლმე რომ ფორს მაჟორის სიტუაციებში სადაც საკურება გადადიოდა საოჯახო საკურებაში და მარნები და ისეთებოდა წინა აღგება. ამიტომ არ არის გამორიც პრობლემა, აი ამო ტიპს კონფლიქტის მომთა რაღაცა უთერთა. იგი სავსებით შესაძლებელია, უბრალოდ ასე ძალიან უტრირებაც არ გამოდის და აი ქართველებმა ესე გავაკეთეთ. მაინც გონია ხო? არის ღვთისმშობლის ეს ბოლომუხი, სასები შესაძლებელია თქვენ გურულების საყვარელი მშვიდობის საძებო. ხო, ეხლა მაგარი არის, თქვენ ძალიან სწორი და ძალიან სწორი არის. ეხლა მაგარია ჯგირაკი არის თუ არ ვწნები სვანეთში, ხო, რაღაც რა ჯგირაკა, ნაგიროდის. ხო, მაგრამ არ ვიცი ძალიან კარგი თუ ეს ესეა, მაგრამ არ ამგონია მოავიო რომ დედმანიშვილის საძებო. აა, დედმანიშვილების საძებო. ხო, აი. დედმანიშვილის ესე იგი, შეიძლება
მაინტერესებს რომ შეიძლება ადამიანის ცხოვრებაში ხდება ისე რომ დამოკიდებულია მხოლოდ ამ ხოლმე ბლოკზე და ამ იდეის დომინანტი ხდება ლოცვა რომ შეიძლება ჩოლებრი ცხოვრებაში პასიური ხდება ანუ აღარ არის სასწაულს რა რაღაცა პროდუქტი და მარტო ლოცვა საქმეა და ამით გაზრდება ჩვენი ერა ის შეიძლება იქნება ერა გამიწება გავაზიროთ ლოცვა და ასის ხარფოთაზე ნუ აკლა ჩვენ სწორედ ჩემი ისე აი ამ მოძალებული მოსარების ეს იყო რომ ლოცვის თვითონ ფენომენი როგორმე გაგვეაზრებინა რომ რა არის ლოცვა ახლა ის რომ თქვა და ადამიანმა დაერწოს ბალაპერს და იმოსოს არსად არ არის თვითონ ბერები რომელმაც დააყოდებულ ცხოვრებას ვიზგებენ და რაღაცა იმათაც საჭიროება ჰქონდა და მართლა ლოცვით არა ლოცვით არ შლებოდა ამ გელოზე არ ჰქონდა და ხო ადამიანი ის ვიშნოვ საჭიროებისთვის ანუ არის კონკრეტი ამქვეყნოვი პრობლემები, რომელიც არავინ არ ამბობს. უფალი ამბობს, რომ თქვენ ეძიეთ ღმერთი სასუფეველი. ღმერთი სასუფეველი არის უცხო ღმერთში და ღმერთი არის ლოცვაში. და ასე ყველა საგნები და ყველა პრობლემები იოლად გადაიჭრება თქვენთვის. არ ამბობს, რომ არ გადაიჭრება, მაგრამ ნუ დააყენეთ პირველს უკანასკნელს და უკანასკნელს პირველ ადგილზე. ამიტომ თუ ახლა ვინმე თქვა გადამეტებულად აფასებს და არასდროს წარმოადგენს რაღაცა სხვა საკეთი არის დაუკომპლექტებული მდგომარეობა, მაგრამ რეალურად არის ის, რომ ლოცვას უნდა მიეცეს უპირატესობა, ამიტომ რომ ლოცვა არის სწორედ უფრო მაღალი მდგომარეობა, ვიდრე თქვა ამქვეყნეული კონკრეტი ყოველდღიური ცხოვრების სათვის ადამიანის დაიჭამოთ, რა ვიცოთ და რა შევიმოსოთ, ამას ამას ყოველივეს წარმართნიეზივენ და წარმართი არის აღრევული, სწორედ სულიერი და მშვიდიერი და ფიზიკური პრობლემები ერთმანეთში. ხან მოშიადა რომ ჩვენ არა თქვა ლოცვი გადავარჩინე, ნება ლოცვა საერთოდ საქმე. ო, რა თქმა უნდა, ლოცვა ესე იგი ალბათ არ გამორიცხავს ეს საქმეს, უნებლია და არა მაღალი აზრი. ისე სამასაინტერესო არის ერთი ციგნი რუსეთი აპოვის მე რომ დავდე. რუსეთი აპოვის ომის დროს აბსოლუტურად რუსეთში იყო ძალიან ბევრი მონასტრები და ეკლესიები და მოწმობდნენ რუსეთის გამარჯვებაზე და ერთხელ წააგეს მე ხო პორტატული და ვიდეო გამოასულ თავის და წააგეს ფსიქოლოგი და ქართული ერთ-ერთი მდელი წერა კაცო ამ მოწვევის და მონასტრებში მოწვევის აღრევას ცოტა მეტი ფული დაეხარჯა და კარგი იარაღი და სტრატეგია ჰქონდა და იქნება მოგვიგული ზომა ნუ მაგით რა თქმა უნდა შრომა და აი პროტესტანტულ ტრადიციაში ხო წინანდელს აღხსენეთ რომ ლოცვის მაგალითად აი საქმე ტოპოსია ლოცვის იგივე ბიზანტიურ ტრადიციაში ჯერ კიდევ იოანე უკროპირთან ღმერთზე ფიქრი ასე თეოლოგები ხართ ხო მომავალი ღმერთზე ფიქრი რა თქმა უნდა თავდაპირველი ფიქრი და არა თქვა რა იმე მეც ყველაფერი მესვის ისიც თოლფასია ლოცვის ლოცვის მრავალი სახე არსებობს და თუ გადავლებ მამაო რამდენი ძალიან ბევრი სახის ლოცვები ჩამო არის მედიტაციური ლოცვა არის რიტუალური ლოცვა არის და ასე შემდეგ ბევრი არის სიჩუმე ბოლოს რა ერთ ახალი ტრადიცია რომელიც უნდა რომ სუროჟელმა შემოიარო სამ ხან მარყვა მაგათ ხო დრამას აი ამ დრამასთან დაკავშირებული უფრო ეხლა მაგის დრო აღარ არის მაგრამ ძალიან მინდოდა რომ არ ვიცი ალბათ შემდგომში თუ არ მომექნება დრო ამ ამ სტატიას დავწერ ამ აფეცაც არ დავწერ ხო რაც იქნება მაგრამ ეს არის იოანე მინჩხის ქართლის ქართული ფიზიკოსი ივანე მინჩკო ქართლი მე-11 საუკუნის ჰიმნოგრაფი ლოცვა რომელიც წერდა ქართულად უკვე ეს ძალიან მნიშვნელოვანი რამეა როგორც მე-9 საუკუნიდან სადაც მე-12 საუკუნე ქართველები თვითონ წერდნენ და არა მარტო ბოლო ბერძნულიდან თარგმნენ თავიანთ ლოცვას წინაზე ვფიქრო მარხვანი ეს არის შედევრების ციგნი თუ გეკნებათ საშუალების ახალ ქართულად სამწუხაროდ არ არის გამოცემული და თქვენ არაგან საშუალები იგი წაიგეთ იქ არის მართლა აი მამა ერთი მარგალიტი მოიყვანა მაგრამ იქნება უამრავი მარგალიტია გაგიკვირდება მე დარწმუნებული ვარ იზეთის თავსას არ ჩამოუვარდება თავისი თქვა აი წმინდა აი პოეტური ფიქსებები და მაგრამ ფანტაზიურ ზურმალებანიძე შეადგინა ქართული ანთოლოგია კრებული შედევრების იქ შეყვანინდა ეს ინოგრაფია და აქ არის ერთ-ერთი სადაც აი მარხვის ესა რიტუალური ლოცვა რა თქმა უნდა ეს ჩასაგები რიტუალური ლოცვა სადაც მარხვა და ლოცვა როგორ იკვეთება ერთმანეთს და როგორ არის ახ გარაკვეთილი დოგმატური სწავლება აი მამამ მოთქვა ფილოსოფიული ლოცვის შესახებ თავარი დოგმატური სწავლება და ასევე მარხვის სწავლებაც როგორ უცუტად არის განოცეული მხოლოდ ერთ ტროპარში აქ უამრავი ტროპარებია თუ გეკ